საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გაიმართა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტშიც. კონცერტში ხელვაჩაურში მოქმედმა სიმღერისა და ცეკვის ფოლკლორულმა ჯგუფებმა მიიღეს მონაწილეობა. პარალელურად გაიმართა შეჯიბრი ჭიდაობასა და ნარდში. გამარჯვებულები სიგელებითა და ფახსიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. მუნიციპალიტეტში შემავალმა თემის წარმომადგენლებმა ხალხური რეწვის ოსტატებისა და ბავშვთა ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა მოაწყვეს. დილიდან დაიწყო სპორტული ღონისძიებები ქართულ ჭიდაობასა და დარტსში, სადაც გამარჯვებულს ქართულ ჭიდაობაში გადაეცემა ცხვარი, ხოლო კულტურულ ღონისძიებას რაც შეეხება, მასში მონაწილეობას ღებულობს ხელვაჩაურის კულტურის ცენტრთან არსებული ანსამბლები და ასევე სასოფლო კლუბებთან არსებული შემოქმედებითი ჯგუფები. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სახელით მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე დამოუკიდებლობა და მინდა ყველა ქართველს, ყველა მცხოვრებს საქართველოში ბედნიერება და სიკეთე და სიხარული უსურვო. ჩვენი ეგ წარსული გადმონაშთები რაც არის, გამოფენილი არის ჩვენი ყოფა ცხოვრების დამახასიათებელი საოჯახო ნივთები, ეს საწმისაჭმელი, იარაღი რაც მთავარია, სოფი მაჭახელა, რომელიც მაჭახლის ხეობაში დამზადდა. მოულოცავ ჩვენ ხალხს ყველას დღევანდელ დღეს, როცა დამოუკიდებლობა მიიღო 26 მაისი, ეს არის ხალხის სიხარული, ბედნიერება, თავისუფლების მომტანი და მშვიდობის მოყვარე ყოფილიყოს.